გამარჯობა, ბავშვი მოვიყვანე აქ. მეტი მც არ მინდა რამე მომატყუო. ბავშვს თვალებში ჩახედე და გითხარი, პური აქაც ხვება თუ შემოგაქვს, სენდვიჩი უნდა ვაჭამო ბავშვს. არა, რასა, პურს აქ ვაჭმობ. შეგიძლიათ შემობრძანეთ და თვითონ ნახოთ. შემოვალთ, ხო? ხო. ბავშვს გაეცით პასუხი. ინებეთ ბატონო. აჰა, ესე იგი აქაც ხვება, ხო? კარგი. ბავშვს ჩახედე თვალებში ხო არ შეალაგე პური? არა, აქვე გამოვაცხეთ. შვილო, შენ რაღა გჭირს, შვილო? აი მე როგორ მაღიზიანებს, აი ბავშვი ზოგადად ბავშვი საბავშვეთ მეესწრება. და ავიღებთ იმ პურს. უბრალოდ მაგ პურში გაგვიკეთეთ ტოსტ შაურმა. ცუდად არ გამიგო, გასათხოვარი გოგოჩა ხარ, გაუბედურებული არაფერი არ არის, ღირსებია, ეგეთ შეხედულება გაქვს. ბავშვს ჩახედე თვალებში ეხა და მითხარი, ხო მართლა თქვენ აცხობთ ამ პურს? თქვენ ვაცხობთ ნამდვილად. ხო. ხო, ჩახედა? ეს არ მომატყუებს მამაილა. ხმა არ გამიგო! არაფერი არ მომთხოვათ ისეთი! არ ჩემარცვლინო! აბა მაღაზია პიკოლაში ვართ? ქალბატონო, აქ ვარ. გამარჯობა, ვით შემიძლია დაგეხმაროთ? ვერ დაგინახე როგორ გამხდარი ხარ, აღარ ჩანხარ. ბავშვები, მინდა გავაბედნიერო. არაფერს არ მოვაკლებ. არაფერი არ უკვირთ ეხლა ამ ბავშვებს. ამერიკიდან ჩამომიყვანა ჩემ მადამ, ჩემი დიდი შვილები არიან. არაფერი არ უკვირთ, მაგრამ რამე გრანდიოზული მინდა, რომ მაინც გავაკვირო. იმიტომ რომ დეიდას სიხარულები არიან. აკოცეთ დეიდას! აკოცეთ დეიდას! ამ შვილით ქალბატონო, დიახ, თან ყველაზე კარგი ამბავი რაც არის, რომ 27 ნოემბრამდე გვაქვს მაღაზია პიკოლაში 30%-იანი ფასდაკლება და ბავშვებს რომ მკითხოთ რა უნდა უფრო? ჯერ ერთი ამათ არავინ არ ეკითხება. ხო არ გეკითხებათ? და შენ შენ თავს მიხედე და შენ თავს კითხე საერთოდ რა გინდა, აი მე რაღაცა ვერ ვარ კარგად. კარგით. კარგით, როგორც გნებავთ, დავათვალიერეთ. რა გინდათ, კაცო, რა გინდათ, რაღა ჯე კლასიანი არჩიეთ, ვერ გავიგე, ჰა? მერსედესია ესა, მერსედესი მალე კუჭდება. რატო ოპელი არა არჩიეთ? ოპელი გერმანულია, მაგრამ აქ არ არის. რაღაცა რო გაუკურჩეს, არავინ არ დაგიზღვევ და აქ აგინაზღაურებთ. ეხლავე ადექით და წამომყევით იქეთ, მე ვიცი თქვენ რაც გაგახარებთ. ვერაფერი ვერ ავარჩიებთ, ვინაიდან ბავშვებს არაფერი არ უკვირთ, ამის მათი მამა მილიონერია და ვერ გაიკვირეს და ვერ გაიოცეს ვერაფერი და რაღაცა ვიცი ეხლა რა. არა, ბავშვს მოეწონა, ის მანქანას მოეწონა. ქალო, რა მოეწონათ რა? მანქანა არ ხო არ მოეწონა. ხო, ვარ გა ის მანქანა. არა, მალე ჯდება. ხო. ნახეთ, დეიდა, მოიცა. ჰაუ, ჰაუ, შვილო! ჰაუ, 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 ქალო, ლუფრენ ჩვენ სეზონში დილ-დილას. ვერ მოგვეცე მანქანა დაჭერმა და ნელა, ერთმანეთს ორივემ გაიყავით. წამედი. როგორ არ უნდა გამეხარებინა უფალო ეხლა ესენი ოხრათას დამირჩეს რა ჯანდაბად მინდა ფული. წადით. ახალი წელი დგებაო, ვიშლისტი დაგვებედაო, ვინც არ შემოვა ჩვენთანაო, მე ხი დაგეცეთ თქვენაო. ხო მაგრა გავრითმიანი? არა, ხო, შენთვის არ აირითმები. მოგესალმებით ქალბატონო, მე მოვედი თქვენთან რა მინდა დაგეხმაროთ თქვენ ნაცრთის არჩევაში რატომღაც გამოვიცანი მე მგონი რომ თქვენ ნაცრის ხელს ედებთ, სწორი ვარ? შობა დგებაო, თოვლი დებაო. ნაძვის ხე მინდა რომ ამარჩევინო. ოღონდ სახლი მაქვს ორსართულიანი, დიდი მდიდრული და მინდა რომ ვიშლისტის ნაძვის ხემ გაანათოს ჩემი ძვირიანი სახლი. დიახ, გვაქვს დათოვლილი ნაძვის ხეები, მთაოქათქათაო კი არა და სილიკონის ნაძვის ხეები დათოვლილი ასევე გვაქვს, დაუთოვლელი ასევე გვაქვს, მცოცავი ნაძვის ხეები ასევე გვაქვს, მუსიკალური ნაძვის ხეები ასევე ყველანაირი ნაძვის ხეები გვაქვს. რა გაქვთ? ერთ წუთი ახლავე მოვალ. სალომე უნდა მიშვილო შენ დღეს გეფერდები სალომე ვიღაცა დამპალი ქალი არის იქ ყველანაირი შეთავაზება გაუკეთე ესე იგი ვუმღერე გავურითმე ლექსები წაუკითხე რაღაცნაირად ძალიან ზიზღით მიყურებ სალომე თუ მე ვერ ვმუშაობ გამაგდე კი მე თანახმა ვარ რომ გამაგდე სალომე არ არის პრობლემა რაღაცა ვნახა. არა, არა, გამშვიდი, გამშვიდი, დაწყარდი, მოდი, მოდი. ვინ არის ის დამპალი ქალი? ადექი, ადექი. აბა, მაგის უთხრით. მაგის უთხრით. აი მე რას ლაპარაკობ, იმდენი არჩევანი გვაქვს, რომ მეც კი გამიჭირდებოდა არჩევა. აბა, ახლა ვიშლისტის თანამშრომელი ხარ, არა? გაჩერდი, გაჩერდი, გაჩერდი. ვსო, ყოჩა, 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 ძალიან მაგარი ხარ, ვიშლისტის თანამშრომელი ხარ, ჩვენთან მოხვალებელი ყოველთვის მართალია, მიდი აბა შემეცი, შენი იმედი მაქვს, ყოჩა, წადი, გაიქეცი, ჩქარა, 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 ჩქარა. ნაძვის ხე ავარჩიე და ეხლა სათამაშოებში გადამიყვანე. ვინი პუხები, ტომი ჯერები, ტახები და მახები მოგეფერები. მენეჯერი სად არის? ქალბატონო, შეარჩიეთ? გამარჯობა. ვერ შევარჩიე, იმიტომ რომ ძალიან ცუდი თანამშრომელი ყავთ. არც მომემსახურა, არც ამარჩევინა. თავისთვის დარბოდა. ძალიან უკმაყოფილო ვარ. მივიდეთ წაგეღებინოთ სახლში სახლში აგატანეთ მერვე სართულზე, მეცხრე სართულზე, მეთორმეტე სართულზე, 31 სართულზე. თუ თანამშრომელი კორპუსი და 47 სართულზე აგატანეთ, ოღონდ თქვენგან უბრალოდ გულწრფელი მადლობა მჭირდება, ბედი. წაგაღებინებთ. არ მინდა, შვილიშვილებთან ერთად ვარ და ბავშვები წამაღებინეთ. მერტმა დაგიზარდოთ, გაგიმრავლოთ, რამდენი შვილი ყავთ? გამოგიტანთ თქვენ თქვენი საქმე არ არის. ყუთით არ მინდა, აწყობილს წავიღებ. ვაიმე მანანა. ბებოსი. არა, მანანა, ერთი წუთი გეხვეწები რა. ცუდი თამაში იცი ბავშვთან. არა, ერთი. გაუფრთხილდი რა. მოდიო. ძლივს გავაჩინეთ, ხო იცი? მოდიო. ნელა, დე, ნელა. ვაიმეო, რაო მირანდაო, ბებოსიო, ბებოსიო. არა! კაი, აღარ უნდა. აღარ უნდა. ამას უყურე, გაიწიე. რა გინდა ბიჭო? საით? საბურთალოზე მივდივარ. მეც მანდეთ მოვდივარ. მოიცა ერთი წუთი. გამიღე. მოიცა. რა მოიცა? მოიცა კაცო. რა? ჯერ ერთი რას ჩამიხტი მანქანაში და მერე მეორე, მე შენი პირადი მძღოლი ვარ თუ რა ხდება? მივდივარ ხო საბურთალოზე და მოდი რა წადი ავტობუსით. ე, ჩემო კარგო, კარგი მეგობარი რო გინდა, მოდი თავი დაივალდებულე და წამიყვანე. ღვედს ვიკეთებ დაქოქე. აი მართლა ძალიან დავიღალე და თუნა და ამოხვედი ყელში და მოდი ჩემო კარგო რა, იყიდე მანქანა და გინდა საბურთალოზე წადი და გინდა ვაკეში, ოკეი? რა მარტივია მანქანის ყიდვა თათია, არ მაძლევს ბანკი სესხს, მე ხო დასაქმებული არ ვარ, მე მაქვს ჩემი რაღაცა, ჩემი თავი მე თვითონ მყავს დასაქმებული ინფლუენსერი ვარ და ნელ-ნელა შევაგროვებ და ვიყიდი მანქანას. შენ საერთოდ ამ ქვეყანაზე ხარ? არ იცი რომ სილქ ბანკმა შენერების მიხედვა დაიწყო? მერე მიდი და მოგცემენ სესხს და იყიდე მანქანა, კაი? მოიცა ერთი წუთი, ჩემნაირების რა? შენნაირების, ანუ თვით დასაქმებულების. არა, ეგ ძალიან კარგი რომ მითხარი, მაგრამ აი ამ წამს მანქანიდან არ ჩავალ და მანქანას როცა მინდა, მაშინ ვიყიდი, კაი? ჩადი! არა. ჩადი! არა! ჩადი მეთქი! არა! არა! ჩადი მეთქი. აუ, შენ სწრაფად. შენ ნახე. დროზე. შენ ნახე! სწრაფად გადავიდა. არ გაიხარებ არასდროს. ნახვამდის. არასდროს. ნახვამდის. არა, მე მაინც ჩადი! ო, ამ ვაჟბატონმაც გაიგო, რომ შავ პარასკევთან დაკავშირებით დიდი ფასდაკლებაა PSP-ში. ამან როგორ უნდა მაჯობოს? დიახ. გამარჯობა. გამარჯობა. შენ დათოს ბიჭი არა ხარ? კი, კი, ვაი გარდაცვალე მამან მე და მამა შენი ბაღელები ვიყავით და უცებ რო დამithმო შეგიძლია, უცებ ერთს ვეტყვი და მეჩქარება რა. კი ბატონო. მამამ მომიკითხე, გაიხარეთ გენაცვალეთ. გენაცვალეთ, ეს არის კორეულები მინდა, მის შა, დერმაფარმი, მიზონი, აპიუ, ტონი, მოლი, ვილაჯი 11, თმის მოვლის ბრენდები მინდა მოკლედ. ერთი წუთი რა ქალბატონო რა. ლეპეკიტი, ფარმაცერისი, პაიო, ჰისი, რესიპი, საკვები დანამატები თუ შეიძლება რა. ერთი წუთი ქალბატონო რა. რა ხდება? თქვენ არ მითხარით ერთი რაღაც მინდაო, ეს არის ერთი რაღაც. მეჩქარება ბავშვები მყავს მანქანაში დატოვებული. ვაიმე რა ცუდი შვილი ყოლია დათოს რა მაგას დათო არ იმსახურებდა. რა როგორ რა რატომ ანერვიულებ ეხლა? რა არის ვერ გავიგე. შენ იცი მე რამხელა ჯანმრთელობის პრობლემებით მოვედი? აი ეხლა მაცახცახებს, აი მერე სად მიდიხარ? არც დაზღვევა მაქვს არაფერი. არ აქვს ცხვენი, აგ ერთი რაღაც მინდოდა თმის მოვლის საშუალებები. ვებრძვი შვილო ჯანმრთელობას ვებრძვი, კუჭიმი აღარა მაქვს, ადენოიდები მაქვს ცხვირში ვერ სუფთავ ჰაერი ვერ შემდის, ქუსლები გარქოვანებული მაქვს, რა ვიცი სახსნები, პოლიპები, პადაგრა, რა გავაკეთო? დამაცადეთ, გამიშვით წინ. მეც მოვყვე ჩემ პრობლემებზე რაღაცები, 5 წლის ვიყავი მარტო დავდიოდი ბაღში 5 წლის. მერე ძლის რაღაცა წვალები ბებია ჩემმა გამწარდა. საბერძნეთში წავედი, იქ ვიმუშავე, ვიწვალე, ვიშრომე, ჩამოვედი, ფილტვების თანთება ავიკიდე, ცალი ფილტვი დღემდე გათიშული მაქვს. მერე ცოლი ძლივს მომიყვანეს, შემომტანეს ის გოგო გამექცა ვიღაცას გაყვა ცოლად. იცით რამდენი პრობლემა მაქვს გადატანილი? მომზადი შვილო, მომზადი, ჩემზე გაუმედრურებული ყოველი. მოდი, უთხარი, მიდი, აბა რა გინდა, დაიცალე, მიდი. მიდი, გენაცვალე, მიდი, დათოს ბიჭი არ იმსახურებდა ამას. გენაცვალეთ, აი პესპებ დაგვაყენა ფეხზე, ხალხო პესპებ დაგვაყენა ფეხზე. აი ეს არის გამართლება. იაჰუ! ვაუ! რა? არაფერი. ეს იჭმევა? კი, გინდა? არა. აუ, ეს ის ხო არის? ხალი არა და ვაშლი თუ ხილი? არა, ეს არის კრეკერი. ხო, აი კრეკერი. აუ, როგორი გემო აქვს ამას? ხრაშახრუშიც აქვს, ხო? ხო. აი, როგორი ხმა აქვს, ხო? ხრაშუნა. ხრაშუნა. და ისეთი გემო აქვს, ისეთი ის არის ფორმაც მრგვალი მზესავით. მიდი ჩაკვიჩა, გიყურებ. აუ, აი ძალიან კაია. ძალიან მომეწონა მაგის ხრაშახრუში. კროკობეტი თუ რა ქვია, კროკოსიტი? თუ რა ქვია მაგას? კრეკერი. კრეკერი. ია, კრეკერი. მაგარია. ძალიან მომწონს და სახელი აქვს ისეთი კრეკერი. ანუ შენ ხო დათვნა ქვია და მე ხო ცი აქ ქვია. ამას თვითონ. ღმერთო, ეხლა ერთი კრეკერი რა კაი იქნებოდა. რა. გივიდა შვილო ყურში ჩას ხმარი. ყურებში არ ჩამასხათ. არ გასხავ შვილო ყურებს თუ სად ყური და სად სახეზე გრიმი მისვია და არ წამიშალო. არ გასხავ გენაცვალე, სად სახე და სად თავი ეხლა, ვიცი ჩემი საქმე, ხო? ქალბატონო, ყურში ჩამდის წყალი რა. არ ჩაგდი შვილო ეხლა სად ყური ეხლა 10 წელია ამაზე ვმუშაობ. გეტყობათ როგორი 10 წელია მაგაზე რომ ყურში მუშაობ. ჩასვლა არის სხვანაირი. აუ, კიდე ჩამივიდა დედას. რა ჩაგივიდა შვილო ყურში ჩას ხმარი წეს და შვილო ყურში ჩას შვილო ყურში ჩას ხმარი წეს. გოგო, გააფრინეთ თქვენ. უნდა ვჭამდეთ ქალო, ეხა უნდა ვჭამდეთ, როგორ გადამდის ლუკმა 87 წლის ქალია და. გეფიცები აი თუ ყელში არ მეჩხირებენ საწყ. ნათელში იყავი, ელზა ბაბო, ნათელში იყავი რომ. მე უნდა ვჭამდე და პატივისცემა იცოდა. ელზა იქ უნდა იწვეს. მე კაი გემოებია. მადლობა. მაგრამ ეტყობა აღარც იყო მაგისი დრო. მე ყაილობიოა. ეხლა უყურე. რამდენი დადე ელზაზე? 60 დავდე. 60? მეტი არა გვაქვს ჩვენ ეხლა. მე ჯერ არაფერი არ დამიდია. შევხედოთ სხვა რამდენს დადებს და იგის მიხედვით. ელზას რო დედამთილი გარდაეცვალა, მე მაშინ ემიგრაციაში ვიყავი და 100 ევრო გამოვგზავნე. 100 ევრო ხო იცი რამდენი იყო? ეხლანდელი 1000 ლარი. ეგრეა, ზუსტად. ხო, რაღაცა კაი გემოზე ვჭამ და ეს ამათი გაკეთებული არ ჩანს ფრესკოდან მოტანილი ექნება დამპალ ირმას. მეც მაგას ვაფიქრობ, მაგას იმსახურებდა ეს, რომ ფრესკოში ფრესკოდან გამოეტანა. იმიტომ ხელი არ უვარდა ირმას ხელი და ფრესკოში რო კარგად ამზადებენ იციან. რუსუდან, ერთი ბარჯაძეებმა რამდენი დადეს ნახე რა. აბა მიდი. ა ბარჯაძე 30 ლარი. მაგათმა მეხი დაეცათ მაგათ. გაუწყდეთ ბარაქა მაგათ. შენ რამდენი დადე რუსუდან, ცუდად არ გამიგო გენაცვალე, მე ჩემი გათვლები მაქვს. მე რა ვიცი, მე აგერ 30 ლარებია შეწეული და იქნებ მე 15 ლარიც შევაწიო. წყალი ელზა ამას არ იმსახურებდა, რომ აქ ვიღაცეებს 30 და 20 ლარები დაედოთ. მე რამდენე საუკუნეა? აი, საწყალო ელზა. ყველაზე მეტად. აი, მაგინებდა და მლანძღავდა იმის სული აძაღ. გაყვე! გაყვე! ჭამე! როცა მოკვდება. გადაიღე. კაცია. შენც რო იძახი დაისვენაო. მაგასაც დასვენება არ ეკლდა ელზას ღმერთო ცუდად არ გამიგოს. სულ ქობულეთი, ბათუმიო, გაგრაო. ისე თავის ქალი იყო. ახლა მიდიოდა ჯიბრით მიდიოდა კაცო ქმრის ჯიბრზე ხან იპარებოდა შუმად და მერე რო ჩამოდიოდა იმიტომ სცემდა ხოლმე. ისე ესეც წუოდა ესე. საცემი ყოფილა ელსა. ეხლა კი გარდაიცვალა საწყალი რაზეა ლაპარაკი, მაგრამ საცემი ყოფილა. გამოთ ვეღარაფერი. 100 ლარი მაქვს დადებული და ბავშვი მშიერი არ გაუშვა. ჩემ შვილიშვილს მოვიყვან უბედურ ისე ერთია. ჭამე ეხლა მიდი. ის პანახია. ოთო მოდი 100 ლარი მაქვს შვილო დადებული. მიდი ოთო ჭამე შვილო 100 ლარი გვაქვს დადებული. მიდი რა გინდა? მიდი ჭამე. ჭამე. მიდი. რას ჭამე შვილო. აი ჩემი შვილიშვილი ელზაზე როგორ ტირის! მე ელზა არ დამიტირია. ელზას დატირება ვერ მოვასწარე, ეხლა უნდა დავტირო. კარგი თავი შეიკავე. ბაბა! აღარ გინდა მეტი. მეყო. მოდი ეხლა ჯეირად მეთამაშე. ხო. და თუ მოვიგებ, შენ მომიმსახურები ერთი დღე ფრესკოში. თუ არა და მე შენ მოგემსახურები. ანუ რასაც მეტყვი ყველაფერს იყიდი. კაი თანახმა ვარ. წავიდა. ჯეირანი. ჯეირანი, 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 ჯეირანი. მოვიგებ. საიდან დავიწყოთ? აი იქ წადი რა გექნა წერილი? აა ნაბეღლავი მინდა. ესეც მინდა. სარი. აი ნუ რომ მოშიშო. გეჭყელა. შენ ადამიანი არ ხარ, რო იცოდე. ძვირიანები. ესეცია. იღლის დედადორი მინდა. მოდი იცი რა ამიღო? აი არც ჩვეულებრივი ცოლი მინდა, არც ნახევრად ფენოვანი ლობიანი. კაცრავად. გაიხარეთ, მადლობა. მართლა. ვიდეოში, თქვენ მოხვდით ვიდეოში. ნახევრად ფენოვანი, გამარჯობა. ნახევრად ფენოვანი ლობიანი უნდა ამ დაბალ ადამიანს თუ შე იცი რა მინდა? დაკეპილი კომბოსტოს მწნილი. კაცია, შენ გიჭამია ჩურჩხელა და მწნილი ერთად? ჭამე ისპანახიც მიაყვანე მე მოიწამო ერთხელ და სამუდამოდ რომ თავი დამანებო. მეზეზრები ეხა იცოდე როგორ დაკარგი ადამიანის სახე შენ. უბნები. აუ, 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 დათვია ხო, აუ. მე არ რას არიხდი გოგო? მე რატომ უნდა გადავიხადო? მე უბრალოდ გეთამაშე რომ მოგემსახურები და შენ ხო არა გაგი რა სისულელეა კაცო, ანუ მე გადავიხადო? ამ ქალბატონმა წააგო ჩემი თანხა. და ეს ყველაფერი იყო შეთანხმება, რომ ამ ყველაფერს რასაც მე ავიღებდი, ის გადაიხდიდა, მაგრამ ის არ იხდის და ამ შემთხვევაში ვინ არის დამნაშავე? დათუნა არის მართალი ამ ესე იგი შემთხვევაში. დათუნა არის მართალი და მე ვარ მაშინ თქვენ გადაიხადეთ თავი. და თუ დათუნა არის მართალი, მაშინ თქვენ გადაიხადეთ და ჩამოიჭერით ხელფასი და რაც გესწრება ხელფასი. არ არის პრობლემა. მართალი არ ვარ? მართალი ხარ თათია და მესამე პირები ნუ ერევით ჩვენ ურთიერთობას. ხო, რა უპატრონო ხო არა გგონი ვართ ჩვენ? ჩვენ პატრონი გვყავს. დარეკე პატრონში, ან აფთიაქში სადმე დარეკე. აი ახლა თქვენ თავს რო დავაჭირინებთ, აი მაგ უსამართლობისთვის მე აი, კახა დიდი ღომში ფრესკოში მალე. კიდე გადავა თუ შეიძლება. თქვენ ნახავთ, თქვენ ნახავთ. თეკლა, მოვედი. ზუკა? ხო, ზუკა, შენი ზუკა მოვიდა. რა იყო? ადამძედა ზუკა, ადამძედა! ხო და დაიჯერე. მივხვდი რომ შენ მიყვარხარ და მოვედი. მოგბეზდა ნასოციკები ბიჭო, მოგბეზდა. აი რა იყო, მოდი გაკვაცო რა. გთხოვ. არ მაკოცო, არ მაკოცო კაცი. რატო არ უნდა გაკოცო, ვერ გავიგე. ზოგიცხა არ გამიბრაზდები? არ გაგიბრაზდები. მოკლედ ზუკა. ცოტა ხანი ვერ გაკოცებ. სანამ არ გამივლის. რამ უნდა გაგიაროს? და ბიჭო მუნი მაქვს, მუნი. აუ, იცი რა საყვარლობაა, აი ძალიან საყვარლობაა. რა გოგო მუნი გაქვს? შენ ხო არ უბერავ? მე დასვაშია ბიჭო მუნი, რომ აქ არ აღწვენია ზუკა. შენ მეშვი გაიგე? იცი რა საყვარლები არიან ბიჭო, კანქვეშ არიან, შემძვრები კვერცხებს დებენ. შენ თუ ნორმალური იყო გოგო. ძალიან საყვარლები არიან. აუ წავედი რა, კარგად იყავი რა. მენა შენ თუ ნორმალური იყო. წესი არ მჭირდები მე და ჩემი მუნები ერთად ვიცხოვრებთ. დამპალდე. მუნებო მოგხშირდათ ეხლავე, ეხლავე. ვაშლი, ვაშლი. რატო შვილო, რატო გეხვეწები? ცია!